სალმონი დავითისი, კანონი მე-15. აუარებდი თუ ფალსა რამე თუ ტკბილ-არს, რამე თუ უკუნისამდი არ წყალობა მისი. ვინმე იტყოდის ძლიერებათა უფლისათა სასმენელ ჰყვნეს ყოველნი ქებულებანი მისნი, ნეტარ არიან რომელთა დაიცვანთ სამართალი და ჰყონ სიმართლე ყოველსა ჟამსა. მომიხსენენ ჩვენ უფალო სათნოებითა ერისა შენისათა და მომხედენ ჩვენ მაცხოვარებითა შენითა, რათა ვიხილოთ ჩვენ სიტკბოება ირჩეულთა შენთაი და ვიხარებდეთ ჩვენ სიხარულითა ნათესავისა შენისათა, რათა ვიქებოდით ჩვენ სამკვიდრებელთა შენთა თანა, ვცოდეთ მამათა ჩვენთა თანა უჯულო ვიქმნენით და გეცრუვენით შენ, მამათა ჩვენთა ეგვიპტეს შინა არა გულისხმა ჰყვნეს საკვირველებანი შენი, არცა მოიხსენეს მრავალნი წყალობანი შენი და განგამწარეს წიაღსვლასა ზღვისა მის მეწამულისასა და იხსნა იგინი სახელისა მისისათვის, რათა მსა გულისხმა ჰყვეს ძლიერება იმისი და შეჰრისნა ზღვასა მეწამულსა და განხმა და უძღოდა მათ უფსკროლსა შინა ვითარცა უდაბნოსა ზედა და განარინა იგინი ხელისაგან მოძულეთასა და იხსნა იგინი ხელისაგან მტერთა მათასა და დაფარნა წყალმან მაჭირვებელნი მათნი და ერთიცა მათგანი არა განერა და რწმენა მათ სიტყვისა მისისა და აქებდეს ქებულებასა მისსა, ისწრაფეს და დაივიწყნეს მათ საქმენი მისნი და არა დაუთმეს ზრახვასა მისსა და გულმან უთქვა გულის თქმაი უდაბნოსა შინა და განსცადეს ღმერთი ურწყულსა შინა და მოსცა მათ თხოვაი მათი და მოვლინას სავსებაი სულსა მათსა და განარისხეს მოსე ბანაკსა შინა და აარონ წმინდაი უფლისა. განეღო ქვეყანაი და დანთქა დათან და დაფარა ბანაკი აბირონისი და ცეცხლი აღარტყდა კრებულსა შორის მათსა და ალმან შეწვნა ცოდვილნი და ქმნეს ღბო ქორებს და თაყვანისცეს კერპსა მას და ცვალეს დიდებაი მათი მსგავსად ღბოისა მის თივის მჭამელისა და დაივიწყეს ღმრთისა მაცხოვრისა მათისაი, რომელმან ქმნა დიდ-დიდნი ეგვიპტეს შინა, საკვირველებანი მისნი ქვეყანასა მას ქამისა და საშინელებანი მისნი ზღვასა მას ზედა მეწამულსა და სთქვა მოსვრაი მათი, არათუმცა მოსე რჩეული მისი დადგა სვრასა მას წინაშე მისა, გარემიქცევად გულისწყრომაი მისი, რაითამც არა მოსრნა იგინი და შეურაცხყევს ქვეყანა იგი და გულისათქმელი და არა რწმენა მათ სიტყვისა მისისაი. დრწმინვიდეს იგინი კარვებსა მათსა და არა ისმინეს ხმაი უფლისაი და აღიღო ხელი მისი მათზე და დაცე მათ მათ და უდაბნოსა ზედა და დაცე მათ თესლისა მათისა წარმართა შორის და განბნევად მათ და სოფლებსა შორის და შეიბილწნეს იგინი ბელფეგორს და ჭამეს ნაგები მკვდართაი და განარისხეს იგი საქმითა მათითა და განმრავლდა მათზე და დაცემაი და დაზდგა ფინეს და ლხინება ჰყო და დაეყენა სვრაი და შეერაცხა მას სიმართლედ თესლითი თესლადმდე მიუკუნისამდე და განარისხეს იგი წყალთა მათ ზედა ცილობისათა და განბროტნა მოსე მათთვის, რამე თუ განამწარეს სული მისი და განუჩინა მათ ბაგითა თვისითა და არა მოსრნეს ნათესავი იგი რომელთა ირქვა მათ უფალმან და აერინეს წარმართა და ისწავლნეს საქმენი მათნი და ჰმონეს კერპთა მათთა და ექმნა მათ იგი საცდურ და დაუკლნეს ძენი მათნი და ასულნი მათნი ეშმაკთა და დასცრიეს სისხლი უბრალოი სისხლი ძეთა და ასულთა მათთა, რომელი იგი უზორეს კერპსა მას ქანანისა და კვლით მოისრა ქვეყანა ის სისხლითა და შეიგინა საქმითა მათითა, რამე თუ ისიძვიდეს იგინი საქმეთა შინა მათთა და განრისხნა გულისწყრომით უფალი ერთსათვისა ზედა და მოიძაგა სამკვიდრებელი თვისი და მისცნა იგინი ხელთა მტერთასა და ეუფლნეს მათ მოძულენი მათნი და აჭირვებდეს მათ მტერნი მათნი და დამდაბლდეს იგი ქვეშე ხელსა მათსა, მრავალგზის იხსნა იგინი, ხოლო მათ განვე ამწარეს იგი ზრახვითა მათითა და დამდაბლდეს უჯულოებითა მათითა და მოხედნა უფალმან ჭირსა მათსა, რაჟამს შეისმინა მან ვედრებისა მათისაი და მოიხსენა აღთქმისა თვისისა და შეინანა მრავლითა წყალობითა თვისითა და მისცნა იგინი საწყალობელად წინაშე ყოველთა წამტყვენველთა მათთა. მაცხოვნენ ჩვენ უფალო ღმერთო ჩვენო და შემკრიბენ ჩვენ წარმართაგან, რათა აუაროთ სახელსა შენსა წმინდასა და ვიქადოდეთ ჩვენ ქებულებითა შენითა. კურთხეულ არს უფალი ღმერთი ისრაელისაი ამიერი დგან და უკუნისამდე და სთქვან ყოველმან ერმან იყავ ნიყავ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. აუვარებდით უფალსა რამე თუ ტკბილ არს, რამე თუ უკუნისამდე არ წყალობა მისი. თქვედ ხსნილთა უფლისათა, რომელნი იხსნა ხელისაგან მტერთასა და ყოველთაგან სოფლებთა შეკრიბნა იგინი აღმოსავალით და დასავალით და ჩრდილოთ და ზღვით. შეცდეს იგინი უდაბნოსა ურწყულსა, გზაი ქალაქისა სამკვიდრებელისაი არ აჰპოეს, შიოდა და სყუროდა და სული მათი მათგან მოაკლდა. ღაღად-ყველს უფლისა მიმართ ჭირსა მათსა და ურვათა მათაგან იხსნა იგინი და უძღოდა მათ გზასაწრფელსა, რაითა შევიდნენ იგინი ქალაქსა მკვიდრობისა მათისასა. აუარებდი თუ უფალსა წყალობანი იმისნი და საკვირველებანი იმისნი ძეთა კაცთასა, რამე თუ განაძღოს სული ხვებული და სული მშიერი აღავსო კეთილითა. მსხდომარენი ბნელსა შინა და აჩდილთა სიკვდილისათა, კრულნი გლახაკობითა და რკინისათა, რამე თუ განამწარეს სიტყვანი ღმრთისანი და ზრახვა იმაღლისაი განარისხეს და დამდაბლდა შრომითა გული მათი, მოუძლურდეს და არავინ იყო მწე მათ და ღაღად-ყველს უფლისა მიმართ ჭირსა მათსა და ურვათა მათაგან განარენა იგი და გამოიყვანა იგინი ბნელისაგან და აჩდილთა სიკვდილისათა და საკვრელნი მათნი განხეთქნა. აუარებდით უფალსა წყალობანი იმისნი და საკვირველებანი იმისნი ძეთა კაცთასა, რამე თუ შემოსძნა ბრჭენი რვალისანი და მოქლონი რკინისანი შეფქვნა, შეეწია მათ გზისა მისგან უჯილოებისა მათისა, რამე თუ ცოდვითა მათითა დამდაბლდეს. ყოველი ჭამადი მოიძაგა სულმა მათმან და მიიახლნეს ბჭეთა სიკვდილისათა, ღაღად-ყველს უფლისა მიმართ ჭირსა მათსა და ურვათა მათაგან აცხოვნა იგინი, მოევლინა სიტყვა იმისი და განკურნა იგინი და იხსნა იგინი გამხრწნელთაგან მათთა. აუარებდით უფალსა წყალობანი იმისნი და საკვირველებანი იმისნი ძეთა კაცთასა და შესწირეთ მისა მსხვერპლი ქებისაი და უთხრობდეთ საქმეთა მისთა სიხარულით, რომელნი შთავლენან ზღვასა ნავებითა და იქმან საქმესა წყალთა შინა მრავალთა, მათ იხილნენ საქმენი უფლისანი და საკვირველებანი მისნი ღრმათა შინა, თქვა და აღსდგა ქარი ნიავ ქარისაი და ამაღლდეს ღელვანი მისნი. აღვლენან ცადამდე შთავლენან უფსკრულამდე და სული მათი ძვითა შინა დადნებოდა, შეშფოთნეს და შეძრწუნდეს ვითარცა მთვრალნი და ყოველი სიბრძნე მათი დაინთქა, ღაღად-ყველს უფლისა მიმართ ჭირსა მათსა და ურვათა მათაგან გამოიყვანა იგინი და უბრძანა ნიავ ქარსა და იქცა ნიავად და დასხერს ღელვანი მისნი და იხარეს რამე თუ დაყუდნეს და მიუძღვა მათ ნავთსაყუდელსა ნებისა მისისასა. აუარებდით უფალსა წყალობანი მისნი და საკვირველებანი მისნი ძეთა კაცთასა, აღამაღლონ იგი კრებულსა შორის ერისასა და საყდრებსა შორის მოხუცებულთასა აქებდნენ მას, დასხსნა მდინარენი ოხრად და გამოსავალნი წყალთანი წყურიელად. ქვეყანაი ნაყოფიერი ბიცად უკეთურებისათვის მკვიდრთა მისთაისა, დასდოა უდაბნოი ტბად წყალთა და ქვეყანაი ურწყული გამოსადინელად წყალთა და დაიმკვიდრა მუნ მშიერნი და იშენეს ქალაქები საყოფელად მათ და დაითესეს ყანები და დასხიეს ვენახები და ყვეს ნაყოფი იფქლისაი და აკურთხნა იგინი და გამრავლდეს ფრიად და საცხოვარი მათი არა შეამცირა და მოაკლდეს და განბოროტნეს ჭირისაგან ძვირთა ისა და სალმობისა. მიეფინა შეურაცხებაი მთავართა ზედა მათთა და შეაცთუნა იგინი უვალსა და არა გზასა და შეეწია გლახაკსა უპოვარებასა შინა მისსა და უძღოდა ვითარცა ცხოვარსა ტომებსა მათსა. იხილონ წრფელთა და იხარებდნენ და ყოველმან უჯილოება მან დაიყოს პირითვისი, ვინ არს ბრძენდა დაიცავს ესე და გულის მაყვნეს წყალობანი უფლისანი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა წნამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გამზადებულ არს გული ჩემი ღმერთო, გამზადებულ არს გული ჩემი გაქებდე და გიგალობდე დიდებითა ჩემითა. განიღვიძე დიდებაო ჩემო, განიღვიძე ფსალმუნითა და ებნითა. მე განვიღვიძო განთიად, აღგიარო შენ ერთსა შორის უფალო და გიგალობდე შენ თესლებსა შორის. რამე თუ დიდარს ძესთა ცათა წყალობაი შენი და ღრუბელთა მდიას ჭეშმარიტებაი შენი. ამაღლდი ცათა შინა ღმერთო და ყოველსა ქვეყანასა ზედარს დიდებაი შენი, რაითა იხსნენ საყვარელნი შენი, მაცხონე მე მარჯვენითა შენითა და შეგესემინ ჩემი. ღმერთი იტყდა წმინდით გამომისით, ამაღლდე და განყო სიკიმაი და ღელე იგი საყოფელთაი გამძომო. ჩემი არს გალაად და ჩემი არს მანასე და ეფრემ განმამტკიცებელი თავისა ჩემისაი, იუდა მეუფე ჩემი, მოაბ სიავი სასუებისა ჩემისაი, იდუმიამდე აღვიკვართენ ხამლნი ჩემნი, მე უცხოთესლნი დამემორჩილნეს.. ვინ მიმიყვანოს მე ქალაქსა მას შეცვლულსა, ანუ ვინ მიმიძღვევს მე იდუმეადამდე, არათუ შენ ღმერთი, რომელმაცა გამსტკენ და არა გამოხვედე ღმერთი ძალად ჩვენდა, მომე ჩვენ შეწენაი ჭირსა, რამე თუ ამაო ვარს ცხოვრება იქ კაცისაი, ღმრთისა მიერ ყოთ ძალი და მან შეურაცხმნეს მტერნი ჩვენი. ღმერთო ქებასა ჩემსანო დაიდუმებ, რამე თუ პირი ცოდვილისაი და პირი მზაკვარისაი ჩემზე დააღეღო, იტყოდეს ჩემთვის ენითა ზაკულითა და სიტყვითა სიძულვილისაითა მომიცვეს მე და მბრძოდეს მე ცუდად, სიყვარულისა ჩემისა წინ მასმენდეს მე, ხოლო მე ვილოცევდ და მომაგეს მე ვოროტი კეთილისა წილ და სიძულილი სიყვარულისა წილ ჩემისა. დაადგინე ცოდვილი მისზე და დაეშმაკი დადეგინ მარჯვენით მისა, სასჯელისა მისისაგან გამოვედი დასჯილი და ლოცვა იმისი ცოდვად შეერაცხენ მას, იქმნედ დღენ იმისნი მცირედ და განსაგებელ იმისი სხვა მან მიიღენ. იყვნედ შვილნ იმისნი ობოლ და ცოლ იმისი ქვრივ, შერყეულნი იცვალებიედ შვილნ იმისნი და ითხოვედ, განვარდეთ იგინი ნატამალისაგან მათისა, აღიხილენ მოსესხე მან ყოველივე რაიცა ედვას მას და აღიჭრეთ უცხოითა ნაშრომი მისი, ნუ ეპოებინ მას შემწენუცა იყოფინ შემწყნარებელი ობოლთა მისთაი. იყვნედ ნაშობნ იმისნი მოსასვრელად ნათესავსაშინა ერთსა აღიხოცენ სახელი მისი, აღიხსენეთ უსჯულოებაი მამათა მისთაი წინა შეუფლისა და ცოდვაი დედისა მისისა ნუ აღიხოცებინ. იყვნედ წინა შეუფლისა მარადის და მოისპეთ ქვეყანით სახსენებელი მათი, ამის წილ რამე თუ არა მოიხსენა მან ყოფაი წყალობისაი და დევნა მან კაცი დავრდომილი და განხაკი და შეწუხებული გულითა მოკლად. და შეიყვარა წყევაი და მოვედინ მისთა და არა ინება კურთხევაი და განეშორენ მისგან და შეიმოსა წყევაი ვითარცა სამოსელი და შთახდა ვითარცა წყალი ნაწლევთა მისთა და ვითარცა ზეთი ძვალთა მისთა. ეყავნ მას ვითარცა სამოსელი, რომელშ შთა იცვამს და ვითარცა სარტყელი, რომელსა მარადის გარეშე ირტყამს. ესე არც საქმე მათი უფლისა მიერ, რომელნი მასმენდეს მე და რომელნი იტყოდეს ძვირსა სულისა ჩემისასა. და შენ უფალო, ჰყავ ჩემთანა სახელისა შენისათვის, რამე თუ ტკბილ არც წყალობაი შენი, მიხსენ მე რამე თუ გლახაკ და დავრდომილ ვარი მე და გული ჩემი შეძს უნდა ჩემ შორის. და ვითარცა ჩრდილი მიდრეკასა მისა მოვაკლდი, განვიყარე ვითარცა მკალთა. მუხლნი ჩემნი მოუძურდეს მარხვისაგან და ხორცნი ჩემნი იცვალნეს ზეთისა მიერ და ვიქმენი მე საყვედრელ მათ და მიხილეს მე და შეხარნეს თავნი მათნი, შემეწიე მე უფალო ღმერთო ჩემო და მაცხოვნე მე წყალობითა შენითა და სცნედ რამე თუ ხელი შენი ესე არს და შენ უფალო ჰყავ ესე. იგინი სწყევდნენ და შენ აკურთხო, რომელნი აღდგომილ არიან ჩემზე და რცხვენოდის, ხოლო მონაი შენი იხარებდეს, შთა იცვედ კდემაი რომელნი მასმენდეს მე და გარეშე იმოსედ ვითარცა ორკეცი სირცხვილი მათი, აუარო უფალსა ფრიად პირითა ჩემითა და შორის მრავალთასა ვაქებდე მას, რამე თუ დაუდგა მარჯვენით გლახაკსა, რაითა იხსნეს მდევართაგან სული ჩემი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უκუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ.